Schulis da bei der Bizreia Kartoli Poetis, Ora Sitzlis, Jubiles, Tandaka, Schirabit, Texmet, Sade, Nikols Barata, Schulis, Gana, Klebulis, Sachmuseum, Geiz, Nebat, Pilis, Museum, Bis Gartian, Bis Mir, Rekonstruiere, Bulle, Museum, Sakartolus, Erta, der Tiat, Gilias, Adats, Visitor, wie Orisa, Unis, in Novaz, Poetis, Horebis, der Schemok, Medebas, Tana, Medrobe, Technologie, Bis Sachola, Bit Geiz, Nobien, Museum, mit dem Gorto, Bapir, da Pirate, Schinata, Tabizinata, die Wamschta, Bissam. Tilam Shudobisa, Dres Nikols Baratashvili, დაბადებიდან 200 წელი გავიდა. Სწორედ ამიტომ 2017 წელი UNESCO Nikols Baratashvilis წლად გამოაცხადა. Მუზეუმების გაერთიანებამ დაამთხვია დღევანდელ დღეს და განახლებული Nikols Baratashvilis მუზეუმი გახსნა. Ამის შესახებ დეტალებზე ნინი სანადირაძე, თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი საუბრებს. Მოგესალმებით ნინი. Პირველ რიგში მაინტერესებს რატომ გაჩნდა საჭიროება იმისა, რომ 19 საუკუნის პოეტის მუზეუმი ასეთი თანამედროვე ყოფილიყო? Dilam Shvidobisa, დღეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა, 4 დეკემბერია და Nikols Baratashvilis ერთის მხრივ დაბადების დღეა და ჩვენ მემორიალური მუზეუმის განახლებულ დაბადებასაც აღვნიშნავთ. Სახლი, რომელიც Nikols Baratashvilis სახლობდა, ნამდვილად ეპოქალურია, მემორიალურია და თბილისის მუზეუმის გაერთიანების შემდეგ მას სრული რეაბილიტაცია მემორიალურ ნაწილს ჩაუტარდა და განახლდა ის მემორიალური დარბაზი, რომელიც მზადდება საღამოს გახსნისთვის და მულტიმედიური დარბაზი, რომელიც ექსპერიმენტალურ ხასიათს ატარებს, თუმცა საგანმანათლებლო კომპონენტებსაც ძალიან აერთიანებს, იმიტომ რომ თანამედროვე სამყარო სრულიად გადასულია ვიზუალურ მხარეზე. Მე რანს პირველად ვხედავთ ჩვენ, მე მგონი, თუმცა ალბათ მილიონჯერ მაინც მოусმენია ყველა ქართველს. აქ მოსმენის საშუალებაც არის, ყურსასმენების საშუალებით. Ნებისმიერ ვიზიტორს შეუძლია მერანი მოისმინოს. Გარდა ამისა, მე-19 საუკუნის ეპოქის გაცოცხლება 3D ეფექტებით სადეთ. Თანამედროვე მუზეუმი ნამდვილად გულისხმობს აი აუდიოვიზუალური მასალების სინთეზირებას, რაც ძალიან საინტერესოა დამთვალიერებლისთვის, იმიტომ რომ მუზეუმში მოვდივართ, იმიტომ რომ ერთი მხრივ გავიგოთ, მე ვსმენ ნახოთ და აღვიქვათ და რაღაცნაირად თანაზიარები გავხდეთ. მნიშვნელოვანია ზუსტადად 21 საუკუნეში ის, რაც კულტურის ინდუსტრიას გულისხმობს და თანამედროვე კრეატიული ინდუსტრიის ელემენტების შემოტანასაც. ამიტომაც ის თანამედროვეობა, რაც ჩვენ დღეს ვიბრალებთ, თანამედროვე სრულიად ჩვეულებრივია საბუზეუმო სივრცისთვის. Თუმცა ის ექსპერიმენტი, რომელიც ჩვენ აქ დღეს წარმოვაქმნით, ნამდვილად მნიშვნელოვანი, აქ არის 3D ანიმაციები, ჰოლოგრამები და სრულიად უნიკალური გაცოცხლებული მაგიდა, რომელსაც ახლა ჩვენ უახლოვდებით, სადაც დამთვალიერებელს და მნახველს შეუძლია ნახოს ხელნაწერი ნიმუშები, როგორ იწერებოდა Nikols Baratashvilis ლექსები. Და ხალხო, ნინი, ჩემს საყვარელ მაგიდასთან მინდა მივიდეთ. აქ სამაგიდო თამაშებს ნახავთ, რომელსაც იმ დროისთვის Nikols Baratashvili ალბათ მის მეგობრებთან ერთად თამაშობდა. ხომ ეს არის ფლირტი, თუ შეიძლება მოგვიღებით ამ თამაშის შესახებ, ალბათ მაყურებელმა არ იცის. ეს არის თამაში, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო მე-19 საუკუნეში და უფროსი თაობაც ძალიან კარგად იცნობს ამ თამაშს და ბევრს უთამაშია დღემდე. ეს არის თამაში, რომელიც ჩვენთან დაცულია Nikols Baratashvilis სახლ-მუზეუმში. შეიძლება მე დავსვა კითხვა? სულ დამივიწყეთ ასეთი კითხვა? Да, албат мамакаци და ქალი, როდესაც უცნაურია. უცნაურია. Да, სწორედ ასე ფლირტაობდნენ იმ დროისთვის. ილოს პასუხია ესეთი: "კარგი ხარ, აღარც კარგი ხარ, მე გულს მაწევ ხარ ნისლადა. მინდა რომ მძულდე, მოგშორდე, გულზე მომულო ხვიძლადან." ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო და სავარაუდოა და ალბათ უეჭველად Nikols Baratashvili ეკატერინე ჭავჭავაძესთან ერთად სწორედ ფლირტს თამაშობდა და შეიძლება ასეც კი გამოუყდა მას სიყვარულს. ძალიან დიდი მადლობა, ხალხო, ნინი. მე ახლა დავბრუნდები იმ ოთახში, სადაც ვიზიტორები პირველად მოხვდებიან. აქ არის სენსორული ეკრანები, რომლის საშუალებითაც ვიზიტორებს შეუძლიათ Nikols Baratashvilis სახლ-მუზეუმის შესახებ, მისი შემოქმედებისა და ბიოგრაფიის შესახებ ინფორმაცია მიიღონ. ასევე ახლა სამუშაო პროცესია ჩემგან მარცხნივ მდებარე ოთახში, სადაც ვიზიტორებს საშუალება ექნებათ სალონურ სიტუაციებს გაეცნონ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს 4 საათზე გაიხსნება Nikols Baratashvilis მუზეუმი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. Მადლობა ნატა ტაპიძეს, რომელმაც გამოგზაურა, ასე ვთქვათ, დროში აი მოახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით. დღეს მაყურებელს შევახსენებთ, 16 საათზე იქნება სწორედ Nikols Baratashvilis განახლებული მუზეუმი. ჩვენ სათერში კი რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ბიზნესის სიახლეები, ამასობაში იყვიძებს ქალაქი, სად